ბოლო მონაცემებით 3000-ზე მეტ გადამხდელს 300 მილიონი ლარის ოდენობით დავალიანება ჩამოეწერა. საერთო ჯამში კი ოქტომბრამდე 20,000-ზე მეტი გადამხდელი მილიარდ ლარზე მეტი დავალიანებისგან გათავისუფლდება. საგადასახადო კოდექსში განხორციელებული ცვლილებების შესახებ ინფორმაციას შემოსავლების სამსახური ავრცელებს. მოწყებაში განმარტავენ, რომ მიზანი ბიზნესის წახალისებაა. შემოსავლების სამსახურში გადამხდელთა ის კატეგორიები დაასახელეს, რომელთაც კოდექსში შეტანილი ცვლილებები შეეხოთ. მათ შორის ის პირებიც არიან, რომელთაც სალარო აპარატის გამოყენების წესები დაარღვიეს. საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებები 2014 წლის 25 დეკემბერს ამოქმედდა. შემოსავლების სამსახურს აქვს უფლებამოსილება საგადასახადო დავალიანება ჩამოწეროს როგორც სისტემური გათვლების საფუძველზე, ასევე პირადი მომართვის საფუძველზეც. ახლა რაც შეეხება თავად საგადასახადო კანონმდებლობაში განხორციელებულ ცვლილებებს, ცვლილებათა პაკეტი, რომელიც მომზადებულია ფინანსთა სამინისტროს მიერ, ძალაში შევიდა 2014 წლის 25 დეკემბერს და ამ ცვლილებების მიხედვით განისაზღვრა იმ გადასახადის გადამხდელთა კატეგორიები, რომელთაც შესაძლებელია ჩამოეწეროს საგადასახადო დავალიანება, ეს გახლავთ 2005 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილი საგადასახადო დავალიანება იმ შემთხვევაში, თუ პირს თანხის ჩამოწერამდე არ უფიქსირდება საგადასახადო ბიზნეს აქტივობა, ასევე 2009 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილი აღიარებული საგადასახადო დავალიანებაზე დარიცხული საურავი და აღიარებული ჯარიმა და ასევე 2013 წლის 1 იანვრამდე სალარო საკონტროლო აპარატების გამოყენების წესების დარღვევისათვის დაკისრებული ჯარიმები მთლიანობაში, როგორც უკვე გითხარით, წინასწარი გათვლებით ჩამოიწერება 1 მილიარდი ლარი.